დაცხი. ეგ არის. დაიჭრა! ჩამოვარდა! მოხსენი! ჩამოვარდა! ეგ არის! მოგესალმებით მეგობრებო. სალამი. დღეს ვარ მე, გოგა, მარლენი, გიორგი ღვინიანიძე. მოკლედ რა მეიხვეებში ვარ, მოხვედრილი და დღეს ვნადირობთ ჯანდარაზე. გვაქვს მოწყობილი ორი საფარი. მეგობრულად გავიყავით ტერიტორიები, გავინაწილეთ და მოვაწყვეთ კარგი გუნდი, აი. თუ ჩანს არ ვიცი, მაგრამ ესეთი კარგი გუნდი გვყავს ჩასმული და შედეგებიც უკვე არა გვაქვს ცუდი. <laughs> ნორმალური რა. სამი მამალი იხვი გვყავს ნავში უკვე მოპოვებული და ერთი სამწუხაროდ დავკარგეთ. აი, ხო, არა უშავს. აი, გიორგიმ ჩართო მელოდია. კი. არია გაუშვა. აჰა, რაღაცა შენიშნა. მოკლედ გავაგრძელოთ და ვნახოთ შემდეგ როგორ განვითარდება მოვლენები. აბა წავიდეთ. თქვენ გექნებათ იმის საშუალება, რომ დატკბეთ ამ ნადირობას. <laughs> ნამდვილად. აბა წავიდა. ვნახოთ. ორი გასროლა იყო მარცხნივ. კი. უნდა მოიმატოს. ჩვენ იქით ამ მხარეს ვსდებით ხოლმე. რომელ იქით ნაპირზე თუ ტყის კამი? არა, ნაპირზე არა, კაცო, კამიშებში. კამიშებში, ოღონდ იქით, ხო? ხო. და იქ არის მაგარი გუსტოი კამიშები არის, დაჟე საფარი დიდად არ სჭირდება რა, ერთი ორ მეტრზე შემოდი. აქ როგორი საფარი იყო, იცი? აი, აქ სჭირდება საფარი. აქ იყო მაგარი, მაგრამ კატერმა იმას აქნა რა. მაგრამ აი ეს აი ამ დერეფნებს ვარჩევთ. აქაც არის, უკანაც არის, წინაც არის ეს შუა დერეფნები რო ახლა აბა ხო, გასასვლელში დაინახოს რა. რა თქმა უნდა. ცოტა დალნი მივსხოთ აბა. ოჰო, არ გაჩერდა ბიჭო. მოქინავს ეს თოვლია. აბა, აჰა, ეს თოლია იმენა შემწვარია. არ ეხლა არ გამორიცხო რომ შემობოდიალდეს. ანუ ხედავ ისე ჩაიქროლებენ, ვერ გვხედავენ ეხლა, აი, აა, ვერ დაგვინახა ამან, აა. ეხლა დაგვინახა უკვე სასროლზე. <laughs> დაფრთხა წავიდა. აგი. არ გაინწრე? აუ რა კაი. ვახ, როგორ გულმწყდება იდეაში აი ახლო არ იყო, მაგრამ იდეაში რო გცოდნოდა რომ წავიდო და სროლა შეიძლებოდა რა. მაგრამ იქნება დატრიალდეს. აუ რაღაცა წამოდი აქეთ. ვაიმე, ვაიმე. ხო ბიჭო რა. აი ეხლა გავგიჟდები. რა გუნდი მოვატრიალეთ და რა გავბარ. ეს რა ქენით ბიჭო? მაზილი! ეს რო ერთი ცალი. ეგ არის. ოპა, ეცა? მამალი. მიდი, აი, მოგიყვანე. მიდი, გადაყავ ხელს. კაი მამალია, ძმაო, მამალია. მამალი მამალი არის ისე. ამოაჩინე კადრში. ა ბატონო ჩემო, ა? რა კარგია? ბიჭო, რა მხელა გუნდი იყო, იცი? აი მათ ხელაზე მომივიდა თუ ყველა ორივასთან მქონია თოფში ჩაწერვა დამნიჩნები. აი, გიორგი, ბატონო კაპიტანო. ასია პირდაპირ ადგილელობა. თქვენ ჩამოქვეითებული ხართ ლოცმანად. განწესებულია. всё, გაუხტო ახტა. ბიჭო, ძალიან მაგარი გუნდი იყო, ძალიან. ერთი 20 კულიანი ხო იყო? კი, 15 ნაღდი. არ იყო, მაგრამ 15 ნაღდი. ბედი ხო გინდა, ჩვენზე არ წამოვიდა არც ერთი, ბიჭო, აი ასე გაიყო ამის დედავატირე ამისი რა. რასიზამ ახლა მათ ცოტა მოლაპარაკები. ჩაწყობე თქვენ რაღაცა. ხელშეკრულება ექსკლუზივი აქვთ ამათ, ხო? ექსკლუზივი გაქვთ თქვენ. ერთი კვირა ხატერთავ ლოცულობ რა, ერთი კვირა რო იცი როგორ გაძლიერებული ლოცვები გაქვთ, ხო? მარხვები და მთელი ამბები. აა კაი იყო. აი ყველაფერი დავინახე, როგორ შემოვიდა, რო დატრიალდა, დავატრიალებდი არ მეგონა. ხო, მე აი ხა გუნდი ცოტა გვიან დავინახე, მაგრამ რო დავატრიალეთ, ეგ დავინახე, დაუძახე და ბიჭო, პროსტა ჩვენთან წამოვიდა ერთი ცალი ისიც მაღალი სტრატოსფეროში რა. კი ბატონო. იმიტომ რომ უკვე ჩვენ თოფები ავტეხეთ და დაგარჩინეთ. ხო, ახლა მაგ ხო. არა, პროსტა თემა ნახე რა არის, იმ ორად გაიყო. და აი ასე გავიდა შურდულივით აქეთ-იქით რა. კი ბატონო. მარლენ, როგორი ემოციებია? გადასარევი. ბრწყინვალე დღე არის. მოგვილოცავს მესამე იხვი. აბა, წარმატებები ბიჭებო, თქვენიც დაახალეთ ფეხებში. მუშაობს, ხედავ ესეც რა. კარგად შემოდიოდა ბიჭო. დაცხე. ეგ არის. დაიჭრა! ჩამოვარდა! უ, წავედით. წავედით, უცებ. ბრავო! ჩვენგან მაინც შორს გავიდა, ხედავ ბიჭო. ახ, აქცენტი მაინც გააკეთა. აქცენტი გააკეთა, მაგრამ მოუხვია. ხო, მოუხვია ბოლოს რა. ნელა. არ ვიჩქაროთ. სადაა? აგე დაჭრილია. არაფერია მაგა, შანსი არა. შანსი არ, მამალი ისევ. რა კაი მამალია ნახე. მოდი შენ მამასთან მოდი. აგარ. ეუ, რა კაია. მოკლედ იღბლიანები ხართ დღეს, იღბლიანები. მამალია. არის სუპერი. აბა არა. რაფერ აი ესე გაგვინაწილე მე და მალენ რომელს რომლის ბიჭო, აი მაინც შორს გამიარა რა, კარჩე იღბლიანები ხართ დღეს. თქვენ გაგიმარჯვებთ, არაფერი, გადასარევია. გადასარევია. გავწანეთ გუნდში ბიჭებო, მიხარია ჩვენც. აი ეგ დაინახე როგორ დაკეცა? ვერ ეგ დაუძახე და დაძახებაზე მივხვდი რომ მეთქი რაღაც ხო. კაია, ბრავო ბიჭებო. ანუ ჩვენ მოვიყვანთ, თქვენ მოინადირეთ. ხო, აკრე ქვაზე კიდე ბადალი არ წავ. სადა? ვაიმე. მივეხმაროთ მეგობრებს აკრეფაში. არა. აქ უკვე დამუღამებული მაქვს. ამ შემთხვევაში სიჩქარე არ არის ჩემი მეგობარი. ხო, მეც არა, არა, ეგ გაისწორებს თავის თავს. ეხა შევიდეთ, აჰა. ნიცა? აჰა. ხო, ანუ აი ეს რა არის, იცი? ხელის მაქვს გადასართველები. არ წავა, არა, შანსი არა მაგის სადმე წავიდეს. გადავკეტეთ საზღვარი. ჩვენი საზღვარი. აჰა. აგერ ბატონო. რა ვიცი. შენი ღბულები. აი შენ უფრო ო რა. მაგრამ მაინც კაი იყო ეს ერთი რო დარჩა. მშვენიერი იყო. რას ლაპარაკობ? კარგი იყო. რა ტკბით ბიჭებო ამ გუნდით? ვერ შევამჩნიეთ რა რა? ვაი ბიჭ. აი, ერთ 15 ცალიანი გუნდი. ღადაობას კაცი არ მოუკლავს ჯერ. კაი გუნდი იყო ნამდვილად ჩემო გოგო. აა, მაგარი იყო. ეგ გუნდი მარლენი მოbrunდება. ცოტა ხანი იფრენს, მერე ნახავს რომ აქ უკეთესია და მოვა. თავზე გოგა. მოხსენი! ჩამოვარდა. ეგ არის ეს ეგ არის. ეგ არის. სად მოხსენი ჩემ? ნებლად მესროლე ამის დედა ვატირებ აქ. ჰა? აუ ახლა დედლ დედა პატიე. ჩვენ დედლები ნელა? ნელა, მალე. ჰა, ხედავ შენ. ხედავ შენ დედლებიო, დედლები. დედალია, ხო? მთავარია, ხო? აჰა, არ წავიდეს ეხა არ. სად წავა? წავიდა შენ ინტერიერ რო წავა. აა, ვა, რა კაია. ეგ არის. თაკ, ოპ ოპ ოპ. რა ისა? მოდი აქ. არ მინდა ეხა თავი რო გადავ. არა, თავი არა. კუდი გავაძლე. ხო, კუდი არა უშავს. ეგ არის, დედალია, ხო? არის ბიჭებო, არის. კარგია, კარგია. საათები რო არ იქნება, ზუსტად 15 წუთში. 15 წუთში. კარგია მერე. აჰა. ესეც ასე. როგორია გოგა? აა რა სიტყვი? შვენიალური არის ბატონო გოგა. სად არის ერთი შემოახედე? 1 2 3 4. ბრავო. კი გენაცვალე არა და უნდა ყოფილიყო 5 5 6. 5 6 ნამდვილად. კი. კარგია. გავაგრძელოთ. აუცილებლად. რა გითხარი გოგა, ა? ხო გითხარი, იქნებიან მეთქი. ვიცი, მანდ არავინ არ ესმის და მაგარი სანახაობა. აი ეგ არის რაც ხო. გვანათიებს დღეს, მეტი კი არა. აშ მაგარია ძალიან, ძალიან. აი მან ოპერატორი უნდა დაუშვათ. კამერით გადაიღეს. ხო. კიდე ვერ ხედავ შენ. როგორ კომფორტულად იყავით ნავზე? დასავლურად. ჩემპიონია. კარგია, კარგი. არა უშავდა ბიჭებო, არა უშავდა. მაგარი დღე არის მასალე. რა არა უშავდა, შესასწავლია ერთგვარი. ხო, კარგია. მალე. ნინო რამე ხო არ გინდა წამოვიღო? არა. უბრალოდ ფოტო გამომუხტე რომ გა დაწინაურდა. აბა თქვენ იცით ბიჭებო? აბა. ხო, ხო, ხო. არ გავატარო. მაღალია, მაღალია, მაღალია არის სროლი. აი ვინ ესროლა ახლა რას ესროლა ჩემ? რომელი იყავით გამოტყდით? მე ვიყავი, იმიტომ რომ ეგ არის იყო მომტრიალებელი. ჩვენ უფრო ხო, ვიცი რო არ იყო. ესე იგი ნახე. ხო. დღევანდელი მონადირებული სამი იხვის გამო აღარ შემოვალ მაგ პოლემიკაში. <laughs> აი ბიჭო აღერ აი ბაკლანი. გოგა მოიზარდა. შენი. მოხვდა, დაიჭრა. აუ, რა გუნდი იყო ბიჭო? როგორ ვერ მოხს? ბიჭო, არ მაღალი იყო, მაგრამ ნუ არ გატარება არ შეიძლებოდა მაგის რა. მოსახსნელი იყო ძმაო, იმენა მოგიტარეთ, რო იქნება მივიდნენ ფთები რო ქონდათ დაყრილი. არ ბიჭო, თავზე რო გადაევლოთ კიდე ჩამოგხედავდნენ. იყო ძმაო, ეხა ეს დაბალ სასროლზე შემოსული ამას არ ერქვა. არა, სასროლი იყო რა. არა უშავს. არა უშავს. კიდე მოვლენ, მაგის სად წავლენ. არ დაუნახივართ ის მაგათ ბოლო მომენტამდე, მაგათ. არა. დატრიალდება. მეტი მოძრაობის გარეშე. რა კარგი იყო, ა? ერთი წრე ხო გავაკეთებინეთ, ა? კი. აუ რა კაი იყო რა. მაგარი. ერთი წრე გავაკეთებინეთ, ვერც დაგვინახეს რა კარგად ვიყავით შენი ღულები რა. ბრავო გუნდი, ალფა, ბეტა, თუ რა ქვია. მეორე მაგ გაგვიარა რა. აცადე, აცადე, წამოვიდე ჩვენსკენ. ჩვენია. ეგ არის! დაჯდა! არა, დაჯდა ხო, მაგრამ ეს სასწრაფოდ, ასაყვანია ორივე. უ რა მაგარი იყო. თქვენ რა უყავით? ვინთა? არა უშავს ამოყიდა. არ არის, არ არის. აგე ასა არა. ამოყიდა. აგე სადა, აგე? მამალია, ბიჭო, ბრონიჟილეტი აცვია. აგე რა ვაზნები, აი ექვსი ნომრები. აა მიდი. კიდე. აგე რა, იქ რა. აი, სადა, აი. გატოვია. всё. ეგ არის, ეგ თავში ვესროლე და კიდე რამეს თავი აქვს? თავში მამალი, უფ შეგენაცვალე, რა მაგარი, რა კაი მამალია. რა მაგარი მამალია. მაგარია რა? ძალიან მაგარი ზომაა, ძალიან. აქ არის ამ კამიშში? ეს დიდი კამიში არ არის. გაგვიტრაკა ამ კამიშმა საქმე, თო? ერთი აიღეთ? რა მაგარი გუნდი იყო? აი ესე მოვიდნენ ძმაო, აი. აი. ერთი ცალი ეგეთი სადღაც აქ აგია რა. აი წავალთ ეხა იქნება. ამ კამიშში. ხო და წყალშია ჩავარდნილი სადღაც ხმა გავიდა. ერთი აი ესე წამოვიდა, დავჭერი და ც და თქვენ იყო რომ დაგ და ჩამოვარდა. ხო, მაგრამ სად ვეძებოთ ეხლა ის? წრე უნდა დავარტყათ და ვიყუროთ სადმე აქ არ იყოს რა. მესამე იყვია უკვე ესე გაკართული. ხო, მაგრამ ვნახოთ აბა. წავიდა. კამიშიდან არ გამოვა. მევა უნებია რომ ვიყუროთ ვნახოთ. შენი შორი იყო, მაგრამ მაგი ე ბიჭო, ე ბიჭო, ე ბიჭო. რაღაცა? ე ბიჭო. არ მოხვდა? ხო არ ჩაეშვა? დააკვირდი, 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 ნახე როგორ ეშვება ბიჭო. ვიცი რომ მოხვდა, მაგრამ შეხედე, ნახე. აუ დავქოქავ და გავალ, თვითონ მე მეტი არ მინდა დღეს. ნახე, ნახე, სად გაადინა ტყაპანი აგერე? ჩავარდა გიო, მაგ მეც მოვდივარ. გეუნებით, მაო, მიდი დაქოქი, აი პირდაპირ წადი. რაციაზე კავშირზე იყავით. იმენად ყაპანი გაადინა ძმაო. მაგას მოხვედრილი ქონდა. მაგას უეჭველი მოხვედრილი ქონდა რა, უეჭველი. რა? სად დაჯდა, სად დაჭრილი, ნახე. ნახე, ნახე ბიჭო, საიდან და რო დაწია ფრთები და ჩამოვიდა და ჩავარდა დავინა. შენ რო იტყვი ხოლმე Black Mamba. Black Mamba. ბიჭო, განეიტრალე. განეიტრალებული. ბიჭო, ისა მთავარია მამალი, დედალი? დედალი? სად გაიტანა ბიჭო? აი ესე. მაგას ორივე მხრიდან მოხვდა ძმებო. აი ეგრე გაიტანა იმენა. კაროჩე მაინც ნახე, სად ეს მერე მარლენის დაყოლება. ხო. მაინც 10 წუთი დაველოდოთ? თუ გავიდეთ? რავი, ჩვენ მოვრჩით სიმართლე. ხო, გავიდეთ, დავიწყოთ. ეხლა ჩვენ კრუგებს დავარტყავთ იმ ჩალებს. დაჭრილი ხვებზე. ნახავთ რა. თქვენ ამაზე დაკრუგეთ, აქ ხო ერთი გვყავს, შემოგვარდა. ხო, ნახავთ თუ რამე გამორიყულია და დავიწყოთ ალაგების პროცესი. დავიწყოთ ალაგება. აი ბატონო. დავაი, აბა წავიდა. მეგობრებო, დასრულდა დღევანდელი ნადირობა. დღეს პირველად ვინადირე ამ არაჩვეულებრივ მონადირეებთან და არაჩვეულებრივ ადამიანებთან ერთად. მადლობა მარლენ, მადლობა გოგა, მადლობა გიო, მადლობა გიო რუაძეს ამ კარგი ადგილის მოსწავლებისთვის. ყველაზე მაგარი იცი რა იყო კიდე ბოდიში რო სიტყვას გართვევ გიო რუაძემ მითხრა რომელ საათზე მოფრინდება, რამდენი მოფრინდება, როგორ და რანაირად მართლა და მთელი დღე თან გვაკონტროლებდა ინსტრუქციას ხო მიუყვებოდით. სამჯერ დაგვირეკა. მადლობა გიო, მადლობა მადლობა გიორგის, მადლობა ხალხო, დავუვიწყარი დღე გავატარე, კარგი ნადირობა შედგა, მომზადებულები მოვედით, მოვაწყვეთ საფარი, მოვაწყვეთ გუნდები ჩავსვით, განვალაგეთ, დერეფნები დაუტოვეთ და შედეგმაც არ დააყოვნა, მოვინადირეთ 7, ხო? დიახ. 7 მონადირებული ხვის სახეზეა. არა, ავიყვანეთ 7 თო, სამი სამი დავკარგეთ, ხო, სამი, არა, 7 სახეზეა, სამი გაგვექცა, დავკარგეთ და სხვათა შორის იმასაც ხაზი უნდა გავუსვათ ბიჭებო, რომ იყო მომენტები, როდესაც სათუოდ იყო სასრულელია თუ არა, რა თქმა უნდა, გუნდმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ მასეთებს ვატარებდით და გამრავლდეს იხვი ჩვენს ბუნებაში. მადლობა გიორგის მასწავლებელს, მადლობა დაძახებისთვის. მიმეცადინე და მე მგონი წარმატებით გავარდი თავი. პერიოდულად მერეოდა, ნამდვილად მერეოდა, ნამდვილი იხვია თუ არა. იმდენად კარგი ძახილები იყო. ამათმა არ იციან რომ ჩვენთან ნავში ნამდვილი იხვი იყო და აი ეგ არის ძმებო რა. ეს იმედია რომ არ იქნება ბოლო ჩვენი ნადირობა. იმედია წლევანდელ სეზონზე თუ შევხვდებით თუ არა და გავაგრძელებთ მეგობრობას, ჯანსაღ ნადირობას და ბუნებაში დროის გატანას. წარმატება მინდა გისურვოთ მეგობრებო. კობა და გიორგი, თქვენ გიხდით ძალიან დიდ მადლობას. დღეს რომ გვანადირეთ, აი ესე გემრიელად, ასე ნაყოფიერად, ასე ორგანიზებულად. მე ვფიქრობ, რომ ეს ლამაზი დღე თქვენი დამსახურებაა ბიჭებო. აი ხა. ყველასი ერთი. კობას მაყურებელი ამჩნევს თუ რამდენად კმაყოფილები ვართ. აი მარტივად სულ რო ხმა არ ამოვიღოთ, სახეზე გვაწერია ყველაფერი და მე მინდა შენ მაყურებელს უსურვო, რომ ამაზე ნაკლები ნადირობა არ ქონოდეთ ბიჭებო და ყოველთვის სახალისო და მხიარული საღამოები თქვენ ცხოვრებაში. არხი გამოიწერეთ, არ დაგავიწყდეთ ხალხო. დღეისათვის სულ ეს იყო, გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე. კარგად. აბა მაგრად.